დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, წყნეთის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახურს დეკანოს ლევან ფიროსმანაშვილს. დაგლოცეთ მამაო, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ერთვა დაგლოცეთ. დიონშტობის. Мамо, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ლოცვის შესახებ, არაერთხელ გვისაუბრია ლოცვის ძალის, მადლის შესახებ, თუმცა დღეს გვინდა რომ ლოცვის სახეობებზე ვისაუბროთ. ვიცით რომ არსებობს საავადრებელი, სადიდებელი, სამადლობელი ლოცვები. აი თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ რა სახეობები არსებობს და რა განსხვავებაა მათ შორის. ლოცვა ეს არის პირველადი საფეხური მერთან ურთიერთობის და შესაბამისად ის როგორც კომუნიკაცია ჩვეულებრივად გამოხატავს პიროვნებასთან ურთიერთობისას ამათო იმ მდგომარეობას, ამათო იმ ვითარებას, შესაბამისად ლოცვაც ანალოგიურია და აქედან გამომდინარე ერთი შესაბამისად შეიძლება იყოს თხოვნავედრებითი, იყოს მადლიერებითი, სადიდებელი, შუამდგომელი და ასე და ამგვარად. ლოცვაში გამოიხატება ის ყოველივე ემოცია, ყოველივე აზრი, სათხოვარი, რაც ადამიანს შინაგანად გააჩნია და ჭირდება, რასაც იმოცებულ მომენტში განიცდის. ამგვარად არის შესაბამისად ლოცვები დაყოფილი და მაშინ ორივე სიტყვას აქვე ვიტყვი, რომ ზოგადად შედგენილი ტექსტები, ეს არის სწორედ ამის მასწავლებელი, თუ ადამიანმა ღმერთთან როგორ ილოცოს, როგორ მიმართოს, რაზე მიმართოს, როგორც მაცხოვარი თავად ხდება დამდგენელი, თუნდაც საუფლო ლოცვის მამაო ჩვენოსი, ასევე ლოცვანი ხდება დამდგენელი ადამიანის სწორი აზროვნებისა, ადამიანის აზროვნების სწორად წარმართვისა, თუ რაზე და როგორ ისაუბროს. ერთი მხრივ რომ ლოცვით ლოცულობთ, მეორე მხრივ ლოცვა გვასწავლის თუ როგორ და რას შევთხოვთ უფალს, რისთვის მიუმართავთ და რა არის ჩვენი ცხოვრების ამ ქვეყნიური და სულიერი ამოცანა, რა არის ჩვენი შინაგანი საჭიროება, რომელსაც ნერგავს. მაცხოვარის თუნდაც მამაო ჩვენოში რომ გავიხსენოთ, მთელ რიგ აქცენტებს აკეთებს, თუ რა არის ადამიანის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი, როგორც სხვა დროს ამბობს, რომ პირველად ეძებდით სათასასფელოს და მერმე ყოველივე შეგეძინოთ თქვენ. აი სწორედ ლოცვებიც ამ მიზნით და ამგვარად არის შედგენილი, თუმცა ხა ყოველ ადამიანს შეუძლია თავისი გულიდან, თავისი გონებიდან წამოსული სიტყვებით ესაუბროს და სწორედ ეს არის ლოცვა, ღმერთთან საუბარი, გააზრებული გონივრული საუბარი და შესაბამისად ყოველთვის ლოცველს, როდესაც ლოცვანი უჭირავს, იგი უნდა გაითავისოს როგორც საკუთარი გულიდან, გონებიდან წამოსული მნიშვნელოვანი, მისთვის მნიშვნელოვანი საჭიროებანი, რომელსაც ღმერთ შესთხოვს და არა თქვათ მოვალეობითად რაიმე ტექსტის ჩაკითხვა, რომელთაც მადლს მოიპოვს მთხოვნელის წინაშე. თავად გვეუბნება ხო მაცხოვარი, საოცარ ამას გთავაზობს ასე ვთქვათ, ანუ ითხოვე და მოგეცემა, ანუ ლოცვით, მაგრამ ჩვენ ხშირად ყველას გამვკვიცდია ეს ჩვენ თავზე რაიმე სათხოვარი, რომელსაც ქონია უფლისადმი, შეიძლება ეს არ აგვისრულდეს ასე ვთქვათ, ხო? ხშირ შემთხვევაში ადამიანები შეიძლება ყოდრებამდეც მივიდნენ ხოლმე უფლისა, რომ აი ვილოცე, ვითხოვე, მაგრამ რაღაც არ მომეცა. აი რაში არის პრობლემა ვთქვათ? ჩვენი ლოცვის მხურვალებაში თუ იმაში არ ვიცით, რას ვითხოვთ. ორგვარი არის ამ შემთხვევაში, ყოველთვის რომ გადავხედოთ, ვერ გამოურიცხოთ ერთ წერტს. პირველ რიგში ლოცვის ხარისხი რამდენად გამოითხოვა ადამიანმა ღვთისაგან, ამასაც იმედი მაქვს შევეხებით პრავლის მეტყველებას. ის შემთხვევაში ადამიანი ამბობს, რომ დაუჯდომოთა კრებული აღასრულა, პარაკლისები აღავლინა, მაგრამ ის შემთხვევაში გამოხატვა მათი სწორედ ეს არის, რომ არა ვილოც, არამედ წავიკითხე, შევასრულე კანონი, შევასრულე. ანუ რა, რომ ცოცხალი კომუნიკაცია მას ღმერთთან არ ქონია, ან მეტის მეტად მცირე ქონია, რომელიცაც ფაქტიურად სათხოვარი ღმერთამდე ვერ მიიტანა თავისთავად. ანუ რა, კომუნიკაცია არ შედგა და მან მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული ფასადი შექმნა, რომელიცაც მხოლოდ და მხოლოდ თავისთავად დაიკმაყოფილა, მაგრამ გზავნილი ადრესატამდე არ მისულა. ანუ აქ რაოდენობაში არ არის საკითხი, ხო, ლოცვის? რა თქმა უნდა, რაოდენობაში არ არის საუბარი, ჯეროვან ყურადღებაზეა საუბარი, თუმცა რაოდენობის საკითხსაც ალბათ შევეხებით. მეორე ეს არის საკითხი, რას ითხოვს ღვთისაგან. და ასევე ამაშივე გავაერთიანებ,
ის მისგან წამოსული სათხოვარი ღვთისაგან იმ მოცემულ მომენტში რამდენად სათნოა. მრავალ ადამიანს ღვთისაგან უამრავი რამ გამოუთხოვია თვითწმინდათაგან და ხშირ შემთხვევაში ყოფილა უწყება შემდგომ დაჟინებული თხოვნისა, დაჟინებული ლოცვა-ვედრებისა, გამოცხადება უწყება მოსულა მასთან, რომ ის ღვთისთვის სათნო არ იყო და შესაბამისად ამისგან უნდა დამცხრალიყო. ასე რომ ერთია რამდენად ჩვენ გვაქვს სათხოვარი, ის მეორეა რამდენად შესაბამება ჩვენ საჭიროება, რადგანაც უფალ მოუწყის დროის მიღმა და ის საჭიროებანი, რომელსაც ჩვენი არეალი ჩვენ თვალსაჭირი ვერ ცნობა. მაგრამ აი ვიღაცამ რო თქვას, რომ აი მიჭირს უბრალოდ თქვათ მატერიალურად და ევედრება ოჯახის რჩენისთვის, სიტყვაზე ხო ლოცულობენ ადამიანები ამისთვისაც არა, ეს ყოფითი ცხოვრება და ეს ყველაფერი გვჭირდება ამისთვის, მამაოჩვენოშიც ლოცულობთ ხო, რომ მოხდეს პური ჩვენი არსობისა. მაგრამ ალბათ რას თქვათ, თქო ჯიპი თუ ითხოვ ან ტელეფონი თქვათ. Ну, ამასაც ითხოვე მე. პური არსობისა კიდე სხვა არის. ცხოვარი ხა, მოდი ესე თქვათ. და არ ეძლევა, ანუ ამის თქმა მინდა რა თქვა სამადამიანზე საუბრობ თინების. როცა საჭიროებაზეა საქმე, მაპატიეთ რო დაასრულო ლოგიკურად შეკითხო. ეხლა იტყვის ვიღაც, რომ ჭირდება ეს, ну, პურმა რა უნდა დამიშაოს სიტყვაზე, არა, რატომ არ მეძლევა? გარკვეულწილად მთელი რიგი ნიუცახმარი ადამიანისთვის მართლაც საჭირო არის. ცალკეულ შემთხვევაში ის ადამიანებს ერთ შემთხვევა ვერ გამიხილოთ, ეხლა ძალიან ძნელია მოცემულ მომენტში გავარჩიოთ, ვის ლოგიკურად როდის რა ჭირდება და როგორ ჭირდება. მაგრამ ერთი რამეა, შეუძლია ადამიანს ამ ქვეყნიურ ითხოვოს, რადგანაც ნივთკურთხევა სწორედ ქვეყნიურ ცხოვრებასთან დაკავშირებით ეძლევა ადამიანს და ამგვარადაც არის კურთხევაში მითითებული და განმარტებული ამ სახმარი ნივთის კურთხევის დროს ტექსტი. თუმცაღა მოდი განვიხილოთ ესეთი რამ. ჩვენ კონკრეტულად არ ვიცით, როდის ის რამდენად მეტის მეტად საჭირო არის. არის რომ ერთი მხრივ უფალი წაგვახალისებს რაღაცით და ხშირ შემთხვევაში ყოფილა საკუთარ ცხოვრებაშიც გამომიცდია, რომ ცალკეული რაღაცითაც შეიძლებოდა შემოფარგლა, თუმცა ღმერთს სიყვარულის ნიშნავთ ფუფუნებისთვის თუ ასახალისებლად ვერ ვიტყვი, მოუცია და ხშირ შემთხვევაში წინ დამხვედრია ის რატომ და რისთვის მომცემია და ხშირ შემთხვევაში ყოფილა ის, რომ ადამიანი გამოვიწრთობით ამა თუ იმ განსაცდელში, ამა თუ იმ დანაკლისში და ვიძენთ სულიერ თვისებებს, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მატერიალური შენაძენი. მოდი ესე ვთქვათ, მატერიალური შენაძენი ცალკეულ თენრიგს შემთხვევაში ხშირად სასიცოცხლო მნიშვნელობისაც არის, არა თუ საჭირო, არა სასიცოცხლო მნიშვნელობის არის, თუმცა სწორედ აქ ხდება ის ჩვენთვის უცოდინარი უხილავი მდგომარეობა, რასაც ქვია სულიერი თვისებანი, რომელსაც ადამიანი ცხოვრების განმავლობაში უნდა ითვისებდეს და აი სწორედ აქ ხდება მთელი რიგი ჭიდილი, რომელსაც ღმერთი გვაწვის. და კიდევ მეორე ერთი რამ, ну, ამას ლოცვა-ვედრების გარეშე გადავედოთ, გავანებოთ თავი, როდესაც ადამიანს ცხოვრებაში რაღაცა სიდუხჭირე გააჩნია, ეს ცალსახად საფრთხო განგების ბრალი არ არის. ცხოვრება საფრთხონების ბრალი არ არის, ცხოვრება წუთისოფელი თავისთავად ვნებს მთელ კაცობრიობას, მორწმუნეს და არამორწმუნეს. შესაბამისად წუთისოფლის თავი ცდილობს ნებისმიერ ადამიანზე ამაღლდეს, გაუსაძლის მდგომარეობა შეუქმნას, რითაც საფრთხო ყვედრებაში ჩააგდოს ან საკუთარ თავის დაღუპვაში, სასო წარკვეთილებაში. აი სწორედ აქ არის საჭირო სწორი გააზრება ყველაფრის და გადაანალიზება და მარტივ რაღაცას ვიტყვით, როგორც მჭედელი ცდილობს რკინა მრავალგზის გადაგრიხოს, მრავალგზის შეჭედოს, მრავალგზის გაახუროს, კვლავ გადაგრიხოს, რომ მტკიცე მახვილი გამოვიდეს, ასევე ოქრომჭედელი ოქროს მრავალგზის აწრთობს, რომ მინარევთაგან განთავისუფლდეს, ასევე ღმერთი ადამიანს აწუხებს უცხოფლის ცხოვრებაში და არის ესეთი გამონათქვამი, ღმერთს ვინც უყვარს, იმას ყველაზე მეტად სცემს. თუნდაც გადავხედოთ მოღვაწეებს და თავად მაცხოვრის ცხოვრებას. მაცხოვრის ადამიანური ცხოვრება საკმაოდ გაძნელებული იყო და თუ შევხედავთ მის ცხოვრებას, მის მისიას, რომელიც უნდა წარემართა არა როგორც მხოლოდ ღმერთს, არამედ როგორც ადამიანს, წუთისუფლის წინაშე მთელი რიგი სიძნელეების გადალახვა მოუწია და სწორედ როგორც ადამიანი ღმერთკაცი უპირისპირდებოდა ლოცვით, სწორი ზრახვით და ლოცვასთან ერთად დათმენით. როდესაც ჩვენ ღვთისმინაში საავადმყოფოს აღვლენთ, მოლოდინიც გვმართებს. დიახ, მამო,
ჩვენ საუბრობთ დღეს ლოცვის სახეობებზე და ერთ-ერთი სახეობა ლოცვის არის განუწყვეტელი ლოცვა. ლოცვა როგორც შინაგანი მდგომარეობა. აი საინტერესოა ეს არის დამახასიათებელი და შესაძლებელი მხოლოდ ბერმონაზმნებისთვის და მაღალ სულიერ საფეხურზე მყოფი ადამიანებისთვის თუ შეიძლება ეს მიაღწიოს თქვა საერო ადამიანმაც და საინტერესოა როგორ ლოცულობთ კიდე ლოცვა და ხიბლი. აი ეს კიდევ ერთი თემაა, როდესაც ბევრს ლოცულობს ადამიანი, ძალიან ბევრს ლოცულობს და ამისგან შეიძლება რაღაც თავმომწონეობა და ხიბლის მდგომარეობაშიც კი ჩავარდეს. ვეცდები დროის შესაბამისად გავწვდი ამ პასუხს, მაშინ გამოვოთ აქვე ერთი ფაქტორი, რომ თავად ლოცვა რა ჭირდება. ეს არის რწმენა. დიახ. როდესაც მაცხოვარი გვასწავლის ლოცვას და საუფლო ლოცვას შემოაკ ერთხრივე კითხებიან მოციქულები და მეორე მხრივ თავად მოციქულებს და ხალხს ასწავლის საუფლო ლოცვას, რომელსაც მამოუჩვენო ქვია და ამბობს, რომ წინა სიტყვაობა ანგვერია. ნუ მრავლის მეტყოლებთ, როგორც ფარისეული, რომელსაც გონიათ, რომ ამიტომ შესმენელნი იქნებიან, არამედ თქვენ ასე ილოცეთ და სულ რაღაც 12 მცირე წინადადებებისგან შედგენილ ლოცვას ასწავლის. და ამ ლოცვას რო გადავხედოთ, ეს არ შემოიფარგლება ბევრი რამით, თუმცა მთელი რიგი, ეს ალბათ ცალკე კატეხიზმოდ საჩვენებელი თემა, თუ რას ნიშნავს ეს 12 მუხლი, თითეული მათგანი 12-ვე წინადადება და იქ არის ყველა ის სულიერი ასპექტი, რაცაც ადამიანის ცხოვრებაში უნდა შემოიკრიბოს, როგორც პირველად სათასასუფეველი ზემოდან და დანარჩენი ყოველივე. აი ამაში ყოველივე ჩადებული არის, იქ თუნდაც როდესაც პური არსობისა შევეხეთ, არსობის პური პირველ რიგში არის მაცხოვარი, რომელიც ისე მერტად შეგვეძინება, ანუ ზიარება და მისით ყოველივე მოგვეცემა. აი აქ ამაზე აქ აქცენტი აღებული და რატომ ამ თავისუფლებას მრავლის მეტყოლებისგან პირველ რიგში პირველ ეტაპზე მაცხოვარი. თუ ლოცვას არ ახლავს რწმენა, თუ ადამიანს არ გააჩნია სასოება და გულიდან გავონებით შეგნებულად წარმოსთქმული ვედრება, შესაბამისად ის მრავლისმეტყველება უაზროდ გაფანტული ტყვიათა სიტყვათა გროვა, რომელიც არსაით არ მიდის და მხოლოდ ასე ვთქვათ ვედრებელს თუ წარმოთქმელს მდგომარეობას გამოხატავს, მეტი არაფერს, მაგრამ სათქმელი ადრესატამდე არ მიდის, რადგანაც თავადვე არ აქვს სასოება წარმოთქმულისადმი, წარმოთქმული სათხოვარისადმი და მაცხოვარი სწორედ ამიტომ აქცენტებს არაერთგზის აქცენტს, როდესაც ამბობს, რომ საკმარისია მცირედი თოგვის მარცვლის ხელვაც, რწმენაც კი, რომ ადამიანმა თათაცვალება მოახდინოს. ეს თათაცვალება სწორედ სულიერი მდგომარეობანია, რომელსაც ადამიანი ღვთისადმი რწმენით, ღვთისადმი ნდობის საფუძველზე შეუძლია მთელი რიგი შინაგანი ცვლილებები და ძვრები მოახდინოს საკუთარ ცხოვრებაში. აი სწორედ ეს შემოაქ და გვანთავისუფლებს და მართლაც ესე არის. რომელი მშობელი ჯანსაღად წარმოიდგენს თავისთავად, როდესაც შვილს ელემენტარული საკითხისადმიც თუნდაც მრავალგზის წარმოთქმა ჭირდება, მამამონაც, მამამ ეხმარა, მამამ ეყიდა, დედამ ეყიდა, დედამ ეჭკე, ეს ნუ ეს ჯანსაღი არ არის, ეს არანორმალურია. შესაბამისად, რაოდენობითი გზის ლოცვაც ერთი მხრივ, რომელსაც ჩვენ პრაქტიკაში ვიყენებთ, არის სულ სხვა დანიშნულების და რა ვთქვათ, სათხოვარის გაძლიერების. იქ აბსოლუტურად სულ სხვა ასპექტია, რომელიც ლიტურგიულად წლების განმავლობაში კონკრეტული მიზნის გამო ჩამოყალიბდა და არა სათხოვარი ტონის გასაძლიერებლად. ეს მაშინ ჩვენში რწმენასაც აკნევინებს და ასევე შემოქმედსაც შეურაცხყოფს. იყვნენ ადამიანები, რომლებიც ცალსახალ სიტყვებს წარმოთქმოდნენ, თუნდაც მოციქულთა ცხოვრებაშივე წარმოვიდგინოთ, როდესაც მაცხოვარი რწმენაში გასწავლდა, რწმენინ ეუბნებოდა ქრწამს კი, რომ განიკურნო რწმენინ, ის ამაში უკვე სათხოვარს ახსოვდა და ადამიანი აბსოლუტური დავრდომილებისგან, აბსოლუტური ფიზიკური კვდომისგან თავისუფლდებოდა, მაღლდებოდა, აღდგებოდა. აი სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მრავალ სიტყვაობას, უბრალოდ რახანგძლით ხანდასმულ ლოცვას. თვითონ წმინდა წერილი, თუ დაუკვირდება მკითხველი, ზახარების მკითხველი, მაცხოვარი ხანდაზმით ხშირად გვხვდება მთელი რიგი პასაჟები, ადგილები, სადაც მაცხოვარი ხანდაზმით ლოცულობს. თუნდაც პირველი ეტაპი, როდესაც 40 დღე მარხვასა და ლოცვაში გაატარა და შესაბამისად ის ცალსახად მიზანი,
مارخولی ادمیانی سا عریق و دارزاریس روم ساکو ابراتیونس گانری دوز ایکاریس زرخواختی ساکن زرخواختی سادمی دست آره دایی ایس پروتسیه ایقو گانوز خوتلی لوچوا شم دگم را دستانز مچکول بیخی داوین مچخوارس دیلیت لوچو لوبس مروی غامیت مروی لوچو هست باو لوبس اون دادز گیتسمانیز بخشی روم رام دینی مگزیز لوچو لوبس داوی درابس ایس اوکوه کامو خاطاوس توی سه دادم میانیس انگلی ورتیار تو باز نه توندات مارتی ویت الیمنتارولی اموزیت آدمیان نوریکاگه بیترم اخسنا دامگواریا رکورد چون توی زور پس آدمیان تن کامونیکاسیا کسیامونیپس در قویلگواری ساخیس اموزیاس ماستن خارجات سه آدمیانی خمیرتان ورتیار تو باز اونها اسرپودس دا تو میتونه دست گاوت سنت تیم سنت باشم کی خوارد است خمیرتی قولت سولت قولت دگونه بیته شنیتا دا هراین از قیرسی تیست زینشه تو خمیرت سوت زین داغ نبیس آرچه وانس تAVIS گارش تAVIS تو زور پس آدمی نبیس شیسابا میساد ایس سختو سی قارولی رامدن داد تو میت اسیا مومت ابولی ادا توی سگان ویاری موت صد ابولی منیش نبولی تون تا غاره برماد رگورس پاراونی سگان تو ات موت خوناری آن روملی مکاستیس کورو میزگانان تو ات روملی مخیلی سپلیسگان زارم دگین زارم چین نیاره تلی ریگی میزان د موتی ویارسه بوس ریزگامو صورت آدمی نیکا ایش نبیاره بسرو خمیرتیاریس میسیم شوپلیت سمات میگوباریت شویلا داد موس ولی دام قلا دا قلا ایسرات آدمیان ما تقریبا چهار ماهی دیگه نسرات گرفت پیزیکور دستولیاری تا که اولی ویتاره به بیت هسپکت بیت 600 لورو چون تویس اخلاق بله آدمیانی عریقونه کنتاکچی عریقونه تنازیار نی عرارس بود کمره و با توینی چونی پریبلمیسا رو دست از خمیرتی چون تن ارتد عراری استوره دامن تو مگه چه دبستان ایرو استوره آدمیانی همه دنده اسرابودس غمیرتان داوود خامل اورتیر تو بزد خان دست مولی لطفا تامیز گام خاطر لیاد اخشیش انتوشی صورت ایس کارگنولی نیش نبی رومل ساز شمسرانی آپیکسی ربدن اما توی مغواتیس لطفیت گماره با سیزک نبودن اتاری ساخه گانته بولی لیویت آتیزم گماره با تو سخواد سخوارم از ایکو صورت گارش تو آلیس دستان نخواد میسیش اینا گانید گماره بیست سختم گماره بیست کم دستان نخواد تون چه سرد اساری سیمیز گام خاطر لبرم غمیرتان ورتر تو بدید سی قارول سان جب دا هر از سال سخت لبیت از سیدن نتیلی هر اوت خواد اغما پتوان بل دوماره و بارم سردی سودی ارشینا گانی ویتاره بر اساس غمیرتان ورتر تو بزد سی قارولیز گانس دا کویا رودسات چون تو زور پس آدمیان تن کمونیکاسی از دروز ایموتسیا گواک متیس مدت اخت توانه بول دا تاته بیتی را اوت خواد اوپالتان ورتر تو بزد مارتی و مگالیز گاوک سنت ارزیس کنی اگر دوزا او پروپشی اخسنه بیرو دستات ارترت مونسترشی ایخیلس آدمی آدمی چونه دا راغاتس است دا کیت خیس روم آدم ساد خارو دا ساسو پیلشیوارو خمیرت چونه دا دا کیت خاریو آدمو راخت با من کانگوی مارتهو آدمی ارپاس خوبس تادگه با زمتا کری بولی رامدنی می زمای جر میرم تلی زمت سامون استرو کری بولی این هم زغاری چه ارتو با ماشی رامدنی می داغود بولی مهوات ارومالیت سامون استر تا توی دام خاصیت بله خو دا ایرودسات خانگ داز خانگ داز مولی لطفی شم دک رگورت سیکن آدم از قرار دیبا موی پویز آدم ما هم قرار تو پاسخ ایم دنات مشونیری ایم دنات سی خارولیز دسی خارولیز ممکن بله او میسی چونه داوت آمیت هست که آنجام میشه تو کنتویسو اوراد غیبا کامو قوده داغیت موتو سوره دساری شینگانی چوره داغ میرتان ارتیر تو با رومل سا چوکوه چوین ویر آخسنید دا آدمیان ما روملیب ماد مویشه ایزین از رتمینا دا خمیرتان ناتورالوری اسود کواد کمونیکاسیا شسابا میساد ما تویز کاسا گه بیا راست نیشناست توندات گانمیو ره بیتاد توندات یسوس لطفاشی چادزیروا. دیگه خیلی بزرگی که دامامو تو شکل داشتیم. تا که دوباره شکل خودم از پیدا مواصله ای تو را بچه این تو دیگه خیلی بطور تندک آشیره بود. خیلی پرسیدن ما مگرام اولی سیت وقت من چه خبری؟ از اول کوش شینه گانی توی کم آپیل با داره وقتی سعی کنم متصل بول توی کم آپیل با آدمیانی است دچاره با توندات سیمیتی روم راحت سمت کمره با من دائم سخورا. دیگه توی گانه نت خاله بله سخوارم میاد. اول سوناخ سودس رو رای می‌ویتاری باشه زلوا. ابرالو آدمیان سات.
წარმოუჩინდეს და არ არის აუცილებელი ამისთვის წმინდა მოღვაწე, თუნდაც წმინდა წერილი და მთელი რიგი პატრიკები და ზოგადად საეკლესიო ისტორიის ფაქტები ამისი ამსახველია, რომ უბრალო ადამიანს, გულით მართალ ადამიანს, ან ცოდულ ადამიანს გამოცხადებია და არა მაინც და მაინც წმინდა მოღვაწე საღვთო ჩვენება, საღვთო მუგეში, საღვთო იმედი, რაიმე მდგომარეობა, მაგრამ ეს არის ნაწყალობები, მდგომარეობა და საღვთო განზრახვა და არა ის, რომ ის ადამიანი არის განსაკუთრებული. როდესაც ადამიანი ლოცვის დროს და კიდევ ლოცვისას, რაც ის დამახასიათებელი გარეგნული ნიშნების აქცენტებით თავის დაჯერებით, რომ სიტყვას განიცდის, ეს ვრცნედი თემაა. გარეგნული ნიშნების რამდენად მნიშვნელობა აქვს, მამა? აი ჩვენთვის როცა ლოცულობთ, როგორ მივმართავთ უფალს, დგავართ თქვათ მანდილოსნებს მანდილი აფარიათ, აი როგორ ამას თუ აქვს მნიშვნელობა? ეს ცალკეული ასპექტებია, ეს ასე ვთქვათ, ცალკეულ შემთხვევაში, ნორმალურ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საჭიროა, როდესაც თავი წმინდა წერილი გვასწავლის და როცა არ გავშალოთ ეს თემა, საკმარისია უფალი გვითითებს ამ შემთხვევაში, ადამიანი უნდა დაემორჩილოს ამათ და თავსაფარი უნდა ეფაროს, მდგომარე ლოცვა. ეს არის მოკრძალებითი ფორმა, თუმცა აღნიშნოთ, რომ მჯდომარე ლოცვა უძველესი ფორმა არის და ფსალმუნება პირველი ეკლესიისა ხშირ შემთხვევაში მჯდომარედ მიმდინარეობდა, ასე რომ ცალკე სახათ ლათინურ ეკლესიის კრიტიკა არამართებულია სკამების გამო, სკამები ჩვენთანაც არის უბრალოდ სხვა რიგით და შესაბამისად მცირე დარბაზული ტაძრები არ იძლევა იმ საშუალებას, რასაც ქვია. ანუ დანაშაულები არ არის. ანუ არ წარმოადგენს, მაგრამ ცალსახად თუნდაც ლათინურ პრაქტიკაში არის ეს, რომ ევქარისტიული მათ მსახურების ევქარისტიულ მომენტებში, ასპექტებში ისინი სპეციფიკებიან. ან მუხმოდრეკას, მუხმოდრეკას მოგზალებით გამოხატავენ. მოგზალებას მუხმოდრეკით გამოხატავენ. ანუ რა არის? ეს არის შინაგანი მდგომარეობა, მაგრამ თუ ადამიანს რაიმე გარე მიზეზები, დაღლილობა, სნეულება, რაღაცა ვითარება, არაძლევს საშუალებას, თუნდაც თავდაყირა ეკიდოს, რამდენი მოციქულები ავიღოთ, თავდაყირა ჯვარსაც აქვს. ვეტრე მოციქულია. ანუ ყველა მდგომარეობა შეიძლება ლოცვის უკის გამართოს. შინაგანი კავშირი ღმერთთან გაწყვეტილი არ ქონდა. ანუ რა არის? შეიძლება ადამიანი ფეხზე იდგეს, მაგრამ კადნიერი იყოს, შეიძლება თავსაფარი ეფაროს, მაგრამ მოკრძალებითგან განშულებული იყოს. ყველაფერი იწყება შინაგანიდან. გარეგნული ამის შემდეგ შემოდის მასთან ასპექტში, რამდენადაც ადამიანის სულიერ და ფიზიკური ამდენად სინქრონია საჭირო, თუმცა ცალკეული გარეგნული ნიშნები ყოველთვის სულიერს არასახავს. დიახ. და ბოლო ჩემი შეკითხვა, სახარებიდან გამახსენდა ეპიზოდი, რასაც მაცხოვარი 10 კეთროვანს განკურნავს, რომ მხოლოდ ერთი დაბრუნდება მადლობის გადასახდელად და თავად მაცხოვარი იკითხავს, განა 10-ნივე განიკურნესა, ანუ დანარჩენი 9-ს ად არის. ჩვენ ხშირად ვევედრებით, ალბათ მე პირადად გამომიცდია, როცა თქვათ კატასტროფის დროს როგორ თხოვდი უფალს, თქვათ მეგობრის გადარჩენას და ასე შემდეგ, ყოველას გვილოცია, გულმხუროვალეთ არა და როცა შეისმეს ამას უფალი, ჩვენ ხშირად გვავიწყდება მადლობის გადახდა, სამადლობელი ლოცვის თქმა, ან ხშირ შემთხვევაში თუ კი ვევედრებით ისეთი მხურვალებით, უბრალოდ ლოცულობთ ისეთი მხურვალებით, ვეღარ უხდით მადლობას. აი ამას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ვიყოთ მადლიერები ღვთისა. ამას ამ ამბავს აგრძელებს სხვა მდგომარეობა, რომელსაც მაცხოვარი ამბავს ისევ, რომ ადამიანი, რომელიც განთავისუფლდა ეშმაკისაგან და ღმერთს არ შეუერთდა, დაბრუნდა ეშმაკი ნახარ თავისუფალი, წავიდა უფრო შვიდი, უფრო უარესი მოიყვანა ჩასახლდნენ და მისთვის უარესი გახდა შემდგომი მისი ვითარება. ეს ადამიანს მადლიერება არ უნდა დავიწყოს. ღმერთი შეგეწია, ღმერთი უნდა შემოსო, ღმერთი უნდა შეიძინო და მადლიერების გამოხატულება სწორედ ღმერთთან ერთობის გამომხატველი არის და თუ ადამიანი ღმერთისგან განზარცული აღმოჩნდება, შესაბამისად ის არა ღვთისაგან ისჯება, არამედ ელემენტარულად იგივე მსგავსი, თქვათ, კატასტროფის საფრთხის წინაშე დგება. ადამიანის მადლიერება ნიშნავს ღმერთ შემოსილობას, ღმერთთან ურთიერთობის უდრა დამყარებას და თავისთავად თუ სიყვარული არ ახლავს მადლიერება, სიყვარული გამოხატულება, თუ სიყვარული არ ასდევს ადამიანს, შესაბამისად არც კომუნიკაცია არის. ანუ რა არის? ღმერთი გახდა გამოყენების იარაღი და თუ ღმერთი ადამიანს არ უყვარს, შინაგანად ან ღმერთს ფლობს და ღვთისაგან დაცარიელებული და შიშველი ადამიანი, შესაბამისად აბსოლუტურად ცარიელია და განწირულია ნებისმიერ საფრთხისთვის. ძალიან დიდი მადლობა, მამაო.
გადავაჭარბეთ ჩვენთვის განკუთვნილ საეთერო დროს. საინტერესო საუბრისთვის კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და მაყურებელ შევახსენებთ, რომ წმინდა ნინოს სახელობის, წყნეთის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი საუბრობდა სტუდიაში.